მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კარტი. ჩვეულებრივი კარტი და ვისაუბრებ, რაზე ვისაუბრებ? ვისაუბრებ კვირაზე, მთელ კვირაზე. როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში? ორშაბათი დღე, ნახოთ. ორშაბათი დღე, ხვალარი ორშაბათი დღე, ნახოთ. როგორი ამბობენ, როგორიც იქნება ორშაბათი დღე, ისეთი იქნება დანარჩენი დღეებიცო, ნახოთ აბა. შევხედოთ ერთი, როგორი იქნება ორშაბათი დღე. თქვენი განწყობა, მოდით პირველ რიგში, თქვენი განწყობა და ორშაბათი დღისთვის რა განწყობა გაქვთ, აბა ნახოთ. ორშაბათი დღისთვის თქვენ ელოდებით რაღაც ახალ საქმეს. მონეტებთან დაკავშირებული საქმეა ეს, ყოველ შემთხვევაში თქვენი ჩანაფიქრი ეს არის. ფიქრობთ და ლამის ვიზუალიზაციაში გადადის უკვე თქვენი ფიქრები. წარმოგიდგენიათ უკვე, რომ აი ესე იქნება, ესე. თქვენი ბიზნესია თუ თქვენი საქმიანობა თუ თქვენი რაღაც სამსახურთან დაკავშირებული რაღაცა ფიქრები. ტუზის მონეტები. მინდა გითხრათ, რომ წარმატების კარტია ტუზის მონეტები. აგურის ტუზი. ძალიან კარგი. ორშაბათი დღე. აბა ნახოთ ერთი. ორშაბათ საღამოს რამდენად კმაყოფილი იქნებით. აქეთან ჩვენ გავიგებთ, როგორი იქნება ორშაბათი დღე. ნახოთ. ოხ, გადასარევი. ცხრიანის თასები ამოვიდა. მატერიალური მიმართულებით გადასარევი დღე იქნება ორშაბათი დღე. ბწყინვალე შეიძლება ითქვას. ტუზის მონეტები, ისე უფრო სწორად აგურის ტუზი და გულის ცხრიანი, ეს არის მატერიალური კეთილდღეობით მიღებული ბედნიერება და კმაყოფილება. ორშაბათი დღეს, დღის ბოლოს, თქვენი კმაყოფილება ესე ჩანს. ვნახოთ ახლა, ორშაბათი დღე მშვენიერია. ახლა ვნახოთ დანარჩენი დღეები როგორი იქნება. სამშაბათი, ოთხშაბათი, როგორი გაგრძელება იქნება ამ ორშაბათ დღეს. ვნახოთ აბა. სამშაბათი, ოთხშაბათი, ვნახოთ ახლა. სამშაბათი და ოთხშაბათი. ესე. ვნახოთ სამშაბათი. სამშაბათ დღეს რვიანის გულების რვიანია და აგურის ოთხიანი. ნახეთ. ისევ ფინანსური საკითხების გაგრძელება, თქვენი კმაყოფილება და საუბარი ორშაბათ დღეზე. ორშაბათი დღის ამბებზე იქნება საუბარი სამშაბათს და ოთხშაბათს. ანუ ეს საქმე ვითარდება არა მარტო ლაპარაკით, არამედ მოქმედებითაც. სამშაბათ, ოთხშაბათს. აბა ვნახოთ ერთი, ხუთშაბათი პარასკევი. გადასარევი. ეს იგი მთელი კვირა, აი ეს დამდეგი კვირა, რომელიც ხვალი წყება, იქნება სულ მატერიალურ საკითხებზე საუბარი და განვითარება. შეხედეთ, აგურის ექვსიანი, აგურის დედოფალი, ეს არის მონეტების დედოფალი. თქვენ ქალბატონი ხართ, მე მგონი, ხო, ქალბატონს ვესაუბრები. სავარაუდოდ, იმიტომ რომ აი აქ ჩანს მონეტების დედოფალი, ეს ქალის საქმეა. ქალის წარმატება აქ, რაც წავიკითხე ორშაბათიდან დაწყებული. იმიტომ რომ მონეტების დედოფალი ჩანს. მონეტების დედოფალი სარგებლობს ძალიან, უფრო სწორად სარგებლობა მოდის, ფინანსური სარგებლობა მოდის, აი ამ დამდეგ მთელ კვირაში მონეტების დედოფლისთვის. არ ვიცი, მე ეს ქალბატონი ვინ არის, ბიზნეს ვუმენია, თუ საიდან, მოკლედ საკუთარი რაღაცა საქმე აქვს. შეიძლება სამსახურში ხელმძღვანელი პიროვნება. ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე თქვენ ვერ გხედავთ, ვერ გესაუბრებით, ვერ ვიგებ, ვიმრზანდებით, საუბრობ აი ესე, ზეპირად. ან ის ხართ, ან ეს ხართ, ან ბიზნეს ვუმენი ხართ, ან დირექტორი ხართ, ან მართველი ხართ, მოკლედ ბიზნეს ვუმენი ხართ. თქვენთვის კარგად მიდის საქმე ამ მიმდინარე კვირას, მოკლედ აი ამ დამდე კვირას, რომელიც ხვალ იწყება. კიდევ შევეკითხოთ, ნახოთ აბა, სხვა მხრივ რითი იქნება აღსანიშნავი აი ეს კვირა, რომელიც მოდის ხვალიდან. ნახოთ, რითი იქნებით კმაყოფილი, რითი იქნება აღსანიშნავი ეს კვირა. ნახოთ.
გულების ცხრიანი ჩანს. გულების ცხრიანი ჩანს. თქვენი ფიქრი, ცოტა ნერვიულობა, რაღაც ისეთი ეიფორიაში ხართ. იმიტომ რომ მატერიალური კეთილდღეობა კი როგორ არა ორშაბათს დაიწყო დიდი კმაყოფილებით, მაგრამ სადგინა ხართ თქვენ ისეთი ბედნიერება, სადაც წყალქვეშა დინებები არ იქნება, ან მოშორნე ადამიანი, ხო? მოშორნე ადამიანები ხო ძალიან ვიფუჭებენ საქმეს საერთოდ. ამიტომ ცოტა ილაპარაკეთ. აქ როგორც ეთყობა, თქვენ საუბრობთ თქვენს ბედნიერებაზე, ორშაბათიდან დაწყებული, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, საუბრობთ, საუბრობთ, ბევრ საუბრობთ თქვენს დაქალებში, თქვენს ოჯახში. იხარჯება ენერგია და აგრეთვე თქვენ არიცით, ვინ როგორ მოგისმენთ, ვინ როგორი გულით მოგისმენთ, ვინ როგორი სიკეთით მოგისმენთ. შეიძლება სიკეთე გისურვოთ, მაგრამ ზურგს უკან იფიქროს, რომ ნეტა წარუმატებელი იყო, ან ნეტა გაქრებოდეს შენი ბარაქა, ну რაღაც აი ესეთი. შეიძლება, შეიძლება აღმოჩნდეს ესეთი ადამიანები. ამიტომ დაცულები რომ იყოთ, ცოტა ისაუბრეთ თქვენს წარმატებაზე, თქვენს ბედნიერებაზე. ისევ თქვენ გამოგადგებათ. ხო, რაღაცა წყალქვეშა დინებები ჩანს, მთელი კვირის განმავლობაში, უფრო კვირის ბოლოსთვის წყალქვეშა დინებები, ფიქრი ამაზე. თუ როგორ მოიშორო აი ეს რაღაცა პრობლემა. ეს რაღაცა პრობლემა, რომელიც ხელს გიშლით სრულყოფილ ბედნიერებაში, რაც ეხება მატერიალურ კეთილდღეობას. უსიამოვნება გელოდებათ ვისთან? ნახოთ ერთი. უსიამოვნება გელოდებათ მონეტების მეფესთან. თქვენ ხო მონეტების დედოფალი ხართ და ვინ არის ახლა ეს მონეტების მეფე? არ ვიცი, ურთიერთობას გააფუჭებს ეს რაღაცა დიდი წარმატება. აი ეს მონეტების მეფე. თავმოყარება შელახული იქნება ამ თქვენი დიდი წარმატებით, თუ რაშია საქმე, მოკლედ მე მგონი ეს წინ არ გიშვებთ თქვენ. წინ კი ხართ ახლა ფაქტიურად, მაგრამ რაღაცა ნერვებმოშლილი ჩანს აი ეს პიროვნება მონეტების მეფემ, რომელსაც ცოტა არის სიამოვნა, იცით, არის სიამოვნა, რომ აი თქვენ რაღაცნაირად მასზე წინ ხართ, ან მასზე მაღლა ხარ, შემოსავლის მხრივ. იმედი ჩანს. იმედი რასთან დაკავშირებით არის? ბავშვოთ ერთი. იმედი გაქვთ კონკრეტული ქალბატონის, რომელიც დაამშვიდებს აი ამას მონეტების მეფეს. აი შეიძლება დაიყოს მონეტების მეფის, ან დედა იყოს. თქვენკენ ჩანს სამყაროდან დახმარება, მხარდაჭერა, გვერდში გიდგათ სამყარო ყველანაირად, ყველა დონეზე. თქვენ თქვენი საქმე აკეთეთ. ნახეთ, ისევ და ისევ ამოდის მონეტების ტუზი, მონეტების კერა და აგურის ტუზი. ეს არის წარმატება. ამითი დავიწყეთ და ეს ამოვიდა ისევ აი რაღაც ესე დასასრულისკენ მივდივართ უკვე გესმით. ყველაფერი კარგად იქნება. და მოდით საბოლოოდ შევეკითხოთ, როგორ გაიმარჯვებთ აი ამ ცოტა რაღაცა მცირე წინააღმდეგობის მიუხედავად. ნახოთ როგორ გაიტანთ თქვენსას მცირე წინააღმდეგობა. ნახოთ, იმიტომ რომ ფაქტიურად ორშაბათიდან გარანტირებული წარმატება გაქვთ უკვე, ეს უკვე თქვენთვის ცნობილია. აი ნახეთ, მონეტების ორიანი ჩანს, ამაზე ლაპარაკი. ოხოხოხოხო, ამაზე ლაპარაკი, ყველაფერი წესრიგდება, ყველაფერი. აი ეს ურთიერთობაც კი, რომელიც დაიძაბა აი ამ მონეტების მეფესთან, თქვენ ხო მონეტების დედოფალი ხართ, აი მონეტების მეფესთან რო დაიძაბა ცოტა სიტუაცია, ესეც კი რეგულირდება და ჰარმონიაში გადადის გესმით. აი ეს ურთიერთობაც ჰარმონიაში გადადის. სავარაუდოდ გიგებთ, დაწყნარდება ეს ადამიანი, მონეტების მეფე დამშვიდდება, დაწყნარდება, მიგიღებთ როგორც წარმატებული ქალი. რატომაც არა, გაიხარდება. აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება, რებს მაწვდის, რა ინფორმაციებს მაწვდის. ძალიან ფრთხილად იყავით, ხო იცით, დიდი ფული თაღლითებს იზიდავს. ამიტომ ფრთხილად იყავით, ვინმე არ ჩაგიჯდეთ აი ამ საქმიანობაში, ვინმე მზაკრულად არ შემოვიდეს და არ გითხრათ, რომ მოდი მეც შენთან მამუშავე, ან შენ საქმეში მამუშავე, მეწილეთ, ან ისე, ან ასე, ან მასესხე.
ან მას ესხე, ხო იციან ესე, დაინახავენ ვიღაცას ფული გაუჭდა და ეგრევე დაიწყებენ მათხოვრობას. მათხოვრობა ეს დამამცირებელი კი არ არის, მაგრამ ხო ხვდებით, რასაც ვამბობ, აი წაიღებენ ფულს და მერე იკარგებიან. მერე ჩვენ გამოვდივართ ჩვენი ფულის, ასე ვთქვათ, ვეძებთ, ვრეკავთ, იკარგება, გვითიშავს ტელეფონს, ნერვიულობთ. მოკლედ, აი ეს ყველაფერი რომ არ მოხდეს, ამიტომ არ გაასესხოთ ფული და პიროვნება, რომელიც და მოვა თქვენს კარებთან და გთხოვთ დახმარებას. ან გთხოვთ საქმეში, ან წილში ჩასმას. ამისთანა პიროვნება არ მიიღოთ. შეიძლება ესეთი იყოს რამდენიმე, 1-2, ნუ აი ესე. იყავით ფრთხილად, საქმესთან არავინ არ გააკაროთ. თქვენ არ იცით, ვის როგორი ენერგეტიკა აქვს, შეიძლება მან საერთოდ გაგიფუჭოთ თქვენ საქმე. ამიტომ თქვენ მიხედეთ თავიდან ბოლომდე თქვენს მონაპოვარს, რომელიც სამყაროდან მოდის თქვენკენ. აი ესეთი ჩანს ახლო მომავალი, ანუ ეს დამდეგი კვირა, 7 დღე. მინდა გისურვოთ, რომ წარმატებული კვირა ქონოდეთ. გულით და სულით გისურვებთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, რომ ასრულდეს, რომ რეზონირდეს აი ეს ინფორმაცია. და ეს რა შემთხვევაში მოხდება? თუ ასიამოვნებთ ტაროს და ტაროსაც დაუსვავთ ლაიქს. ეს თითოეული თქვენი ლაიქი, რა თქმა უნდა, ტაროსთვისაც არის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. იმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, ჩავუცხდეთ, ჩავეკითხოთ, შევეკითხოთ თქვენს, მეც და ამოვწუროთ თემა სრულ ფასოვნად. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით დამშვიდებული, გაფრთხილებული და შეიარაღებულიც. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისშეწევნა არ მოკლებოდეთ ჩემო, კარგებო ჩემო მეგობრებო. მომავალ შეხვედრამდე.